ეროვნული ფორუმი პროდასალურ პარტიებს გაერთიანებას სთავაზობს. კოალიცია ქართული ოცნებიდან რამდენიმე თვის წინ გამოსული გუნდი ახალი გაერთიანების მთავარ პრიორიტეტად ევროპულ საგარეო ორიენტირს ასახელებს. ოპოზიციური პარტიები ფორუმთან გაერთიანებას გამორიცხავენ, თუმცა თანამშრომლობას შესაძლებლად მიიჩნევენ. ინიციატივას მიესალმებიან მართველ გუნდშიც. ამ ვითარებაში მე მაინც ველოდები, რომ გამოხმაურება იქნება ნეგატიური. ჯერჯერობით, მაგრამ დრომდა მოვლენათა განვითარებამ, თითოეული პარტიის მიერ საკუთარი ჭრილობების მოშუშებამ, რესურსის დათვლამ, პოლიტიკური მიზნების დასახვამ გვაჩვენოს, რამდენად შეიძლება ასეთ ტიპის მოსაზრება საერთოდ იყოს გაზიარებული, თუმცა რამდენიმე ადამიანთან პერსონალურად ჩვენ ამ საკითხებზე გვისაუბრიეს. არ არის პარტიათა შორისი კონსულტაცია, ეს გახლავთ სიტუაციით შეწუხებული ადამიანების საუბარი.